როგორც მოიხსენებათ, დავასრულეთ რეგისტრაცია საბავშვო ბაღებში. Ქალაქში ჰქონდა ელექტრონული და რაიონში მშობლების განცხადების საფუძველზე. Მიმდინარეობს ბოლო ეტაპია უკვე, რომ საბუთები შემოაქვთ ჩვენს მშობლებს და უკვე დასრულდა თითქმის ეს პროცესი. Შესაბამისად, ჩვენ ვემზადებით იმისათვის, რომ ოქტომბრის 4-ში უკვე დავიწყოთ სწავლა საბავშვო ბაღებში. Ამისათვის რეგულაციები არსებული, რაც არსებობს, ყველაფერს ვითვალისწინებთ იმისათვის, რომ ჩვენი ბავშვები იყვნენ უსაფრთხო გარემოში და ყველა პირობა იყოს დაცული. Რაც შეეხება ჩვენს თანამშრომლების ვაქცინაციას, რა თქმა უნდა, მიმდინარეობს ეს პროცესი ჩვენთანაც აქტიურად. Არიან ბაღები, სადაც 80% უკვე ვაქცინირებულია, არიან, რომ ცოტა ნაკლებია და ამ შემთხვევაშიც ისინიც აქტიურად ფიქრობენ, რომ აიცრებიან და იმისათვის, რომ ჩვენს ბაღებში, ჩვენს ბავშვებისთვის შევქმნათ უსაფრთხო გარემო.